Ამერიკელი რეჟისორის მასტერკლასები ბათუმში, კრისტოფერ კოპოლამ სტუდენტებს გამოცდილება გაუზიარა. ისაუბრა ამერიკის კინოინდუსტრიის შესახებაც, როგორ იღებენ ფილმებს თანამედროვე ტექნოლოგიების და ტექნიკის გამოყენებით. შეხვედრაზე ამის ამსახველი ვიდეო რგოლებიც აჩვენეს. კინოინდუსტრიით დაინტერესებულები განმარტავენ, რომ მსგავსი მასტერკლასები მათთვის მნიშვნელოვანია. მასტერკლასი ფესტივალ ოქროს თვალი 2016-ის ფარგლებში ჩატარდა. მოხარული ვარ, რომ ყავს ქართველი მეგობრები. ყოველთვის ვამბობ, რომ თქვენ განსაკუთრებული ხედვა გაქვთ, ასე ვთქვათ, მესამე თვალე. დღეს აქ გამოცდილება გავუზიარე სტუდენტებს, რომლებთანაც სამომავლოდ ერთობლივი პროექტის განხორციელებას გეგმავ. ძალიან საინტერესო მასტერკლასი იყო, ბატონმა კრისტოფორმა ისაუბრა, როგორც თანამედროვე ტექნოლოგიებზე, ასევე ახალ ძველ ტექნოლოგიებზე გაგვაცნო თავისი უნივერსიტეტის სამუშაო გრაფიკი. ასევე ისაუბრა, როგორ ხდება შუშუმო პერიოდისთვის ფილმების გადაღება. Да, ძალიან საინტერესოა ჩვენთვის და ძალიან მოხარულები ვართ, რომ ერთობლივად ვიმუშავებთ ბათუმის ხელოვნების უნივერსიტეტის სტუდენტები და სან-ფრანცისკოს სტუდენტები ფილმებზე. საკმაოდ ინფორმაციული შეხვედრა გამოდის, იმიტომ გამომდინარე, რომ ვეცნობით ამერიკელი ახალგაზრდების ხედვებს, თუ რა ტექნიკით მუშაობენ, როგორ ხელს რეჟისორულ ხერხებს იყენებენ და ოპერატორულ ხერხებს ფილმის გადაღებისთვის და ჩვენც ვისმენთ ამ ყველაფერს.